რომელი საათია? საშინლად მომწყინდა ყველაფერი. რომ იცოდე, როგორ მწყურია სიკვდილი, მაგრამ არ მოდის და მე დავეძებ ამ სიკვდილს. რომელი საათია? ახლა ის დროა, როცა ვერამი შემიშლის ხელს. გალაქტიონმა გაშალა ფრთები. წამზომმა დაასრულა ათვლა. მე მთელ დედამიწას დუელში ვიწვა. ...1959 წლის 17 მარტის საღამო, თბილისი. მილიციის სამორიგეომ შეტყობინება მიიღო. ოპერატიული ჯგუფი შემთხვევის ადგილზე გავიდა. გალაქტიონ ვასილიძე ტაბიძის სიკვდილის ფაქტთან დაკავშირებით აღძრული სისხლის სამართლის საქმე. ამონარიდების შემთხვევის ადგილის დათვალიერების ოქმიდან და მოწმეთა ჩვენებებიდან. ქალაქ თბილისის ორჯონიკიძის სახელობის რაიონის პროკურატურის გამომძიებელს, პირველი კლასის იურისტს მახვილაძეს, 19 საათზე ელსმენი შემატყობინა ქალაქის მორიგეს ხიტლაძემ, რომ მეოთხე სამმართველო საავადმყოფოში გადმოვარდა და სასიკვდილო დაზიანება მიიღო გალაქტიონ ტაბიძემ. აქვე, საავადმყოფოს ეზოში ვცხოვრობდი. შინ ვიყავი, როცა საშინელი, შემზარავი ყურილის ხმა მომესმა. გამოვიქეცი, კიბეები ჩავირბინე. ადამიანი პირქვე დამხობილი იწვა. გადმოვაბრუნე და ბატონი გალაქტიონი დავინახე. იმ წუთას ხალხი მოცვივდა, მაჯა არ ესინჯებოდა. ბატონი გალაქტიონი გარდაცვლილი იყო. მედია ჩახუნაშვილი, ექთანი. გამიქეცი, მივარდი თავარეკინთან და ხეთები ზის ბატონი ჩორფენაც. უნივერსიტეტის პრორექტორი. თქვენ რა ხედავთ ბატონო სერგოპეუბნები? არაფერი ისე გამოვიარე. ისე კი არ გამოიარა და ურეკეს იურიდიულად გაეფორმებინათ ყველაფერი. საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის პროკურორს ამხანაგ თოფურიძეს. მე ჩამოვედი საავადმყოფოს დირექტორის ამხანაგ კერესელიძის კაბინეტში. აქ დავუწყე მუსაიფი ამხანაგ კერესელიძეს, რომ ახლა შემხვდა ავადმყოფი გალაქტიონ ტაბიძე ნერვიულ განყოფილებაში დგო. ამის თქმა და კაბინეტში შემოირბინა ექიმმა ელენე კანდელაკმა და გვითხრა: ჩქარა ტაბიძე გადავარნილა ფანჯრიდან და უშველეთო. ჩვენც გავიქეცით მაშინვე. დავათვალიერეთ ავადმყოფი გალაქტიონ ტაბიძე, რომელიც უკვე მკვდარი იყო. მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი ანდრია აღვამიჩავა. საავადმყოფოს დირექტორ კერესელიძის განმარტებით, შემთხვევის ადგილიდან გვამი დაცემისთანავე გადატანილი ყოფილა შენობაში შესასვლელი კიბიდან 5 მეტრის მანძილზე მდებარე ავადმყოფთა მისაღებ ოთახში. აღნიშნულ ოთახში გვამი მოთავსებულია საკაცეზე გულაღმა. გვამი სწორი აგებულებისაა. კარგი კვების მამაკაცის გვამი. გვამი ხელის შეხებით თბილია. გვამური გაშეშება არ არის განვითარებული. გვამი გადატანილ იქნა ამავე საავადმყოფოს პროზექტურაში. დათვალიერება დამთავრდა 22 საათზე. ოქმი შევადგინე სასამართლოს გამომძიებელი მახვილაძე. თან დასწრებით შემთხვევის ადგილის დათვალიერების ოქმს ხელს აწერს სულ 13 პიროვნება. მანახეთ მეუთხარ, არა გამოიერე ცოტა ხნის მერე და რომ მონახავს ნახევარსაათის შემდეგ დამშვიდებული ღმერთების ისმა. პოეტის გარდაცვალებიდან ერთი დღის გამოტოვებით ოფიციალური განცხადებით ღრმა მწუხარებას გამოხატავდა საბჭოთა საქართველოს ხელისუფლება. პარტიის ცენტრალური კომიტეტი და მინისტრთა საბჭო პოეტის უკანასკნელ ნაბიჯზე არაფერს ამბობდა.
წერალი ვახტანგ ჯავახაძე. სიკვდილის მიზეზად ტრამვული შოკი დასახელდა. სრული სიმართლე არც პროკურატურამ აღიარა და დაასკვნა, რომ 1959 წლის 17 მარტს 18 საათზე საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მეოთხე სამმართველოს საავადმყოფოს მეოთხე სართულიდან გადმოვარდა ავადმყოფი გალაქტიონ ვასილიძე ტაბიძე, რომელიც იქვე გარდაიცვალა. მწერალთა კავშირმა და მეცნიერებათა აკადემიამ თითქოს სხვათა შორის მიგვანიშნეს, რომ მიზეზი ალკოჰოლი იყო და სხვა არაფერიო. სამგლობიარო დღეებში პარტიული საბჭოთა პრესა პოეტის შემოქმედების მისამართით საქებარ სიტყვებს უხვადიმეტებდა. იუწყებოდა, რომ გალაქტიონ ტაბიძეს მთაწმინდის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში დაკრძალავდნენ. ხარჯებს სრულად სახელმწიფო გაიღებდა. ოცდაერთი მარტი. ჭირვეული თვის სუსხიანი დღე. 4 საათზე სამგლოვიარო პროცესია მწერალთა სახლიდან რუსთაველის გამზირის გავლით მამა დავითისკენ დაიძრა. პოეტს უკანასკნელ გზაზე ათასობით თაყვანის მცემელი მიაცილებდა. ჯერ არის დროს არ ყოფილა თვარი ასე წყნარი. დუმარებით შემოსილი შეღამების ქნარი ქროლით იწვევს, ცისფერ ლანდებს და ხეებში აქსოვს, ასე ჩუმი, ასე ნაზი ჯერცამი არ მახსოვს. თვარე თითქოს ზამბახია შუქთან ქთალი მძივით და მის შუქში გახეული სუბუქსის მარივით მოსჩანს ტყვარი და მეტეთი თეთრად მელარე. ო, არასდროს არ ყოფილა ასე ნაზი თვარე. აქ ჩემს ახლო აკაკის ლანც ზინავს მეპურ ძილით, აქ სევდიან სასაფლაოს ვარდი და გვირილით ეფიდება ვარსკვლავების ქსომა მხერული. ბარათაშვილს აქ უყვარდა ობლად სიარული და მეც მოვდე სიმღერებში თვის სევდიან გედად. ონ თათუ ღამემსულში როგორ ჩაიხედა, თუ სიზმაროე შეისხათიდან ცამდე ფრთები და გაშალა ოცნებათა ლურჯი ალკდები, როგორ გზნობ რომ სულისთვის ამ ზღვაურო აღზარდა. სიკვდილის გზა რა არის ვარდისფერ გზის გარდა, რომ გზაზე ზღაპარია მგოსან სითამავე, რომ რას დროს არ ყოფილა ასე ნაზი ღამე, რომ აჩრდილო მეფეს ახლო სიკვდილს ვეგებები, რომ მეფე ვარ და პოეტი და სიმღერით მკვდები, რომ წაკვება საუკუნეს თქვენთან ჩემი ქნარი. ჯერ არის დროს არ ყოფილა თვარი ასე წყნარი. გალაქტიონი მთაწმინდაზე ავიდა. გათხრილი სამარე ვიწრო აღმოჩნდა. მე ის არ ვარ თქვენ რომ გგონიათ, კიდევ ერთხელ უთხრა გალაქტიონმა თანამედროვედ. რაღაც იდუმალი, გამოუთქმელი და ტკბილი სიხარული იმონებს მთელ ჩემს არსებას. არა, გაზაფხული ისეთივეა, როგორიც იყო შარშან და შარშანწინ. იგი არ შეცვლილა, მაგრამ შეიცვალა ჩემი ცხოვრება. რაღაც ახალი მოხდა, ან უნდა მოხდეს. ველი. რათაა რომ ასე ხალისიანად ეგებება ჩემი გული ყველაფერს ირგვლივ. დღეს მე მთელი ქვეყანა მიყვარს. 1914 წლის გაზაფხული. გალაქტიონ ტაბიძე. რა დრო გასულა 4 ათეულ წელზე მეტი. ახლაც გაზაფხულია. ერთი არაფრით გამორჩეული დილა. თბილისი, კოტე მარჯანიშვილის ქუჩა ნომერი 4. უკვე მრავალი წელია პოეტთან მისი ძმისშვილი ნოდარ ტაბიძე ცხოვრობს. არაჩვეულებრივი კაბინეტი იყო. დაულაგებელი, მოუწესრიგებელი. სასას გალაქტიონის ნოდარ თავს, როგორც მეფე. ვერც კი წარმოვიდგინე გალაქტიონი დალაგებულ ოთახში. გალაქტიონი ბოლო დროს ჯამთელობას ხშირად უჩივის. გული და წნევა აწუხებს. შფოთავს. ექიმების განმარტებით პოეტის ჯამთელობა მავნე ჩვევამ და ცხოვრების უკუღმართმა წესმა შეარყია. გალაქტიონი ალკოჰოლს ჯერ კიდევ ბავშვობიდან ეტანებოდა. საოჯახო არქივში
აღმოაჩინა წერილი დედამისისა დისათმი. დასანახსავნის 12 წლის გალაქტიონს და ასეთ რაიმე წერს. გაუფრთხილდი. 12 წლისაა და ლოთობა დაიწყო. ესე იგი ორგანიზმი მოითხოვდა თავისთავად ალკოჰოლს. ერთგვერდიან სამედიცინო დასკვნაში ვკითხულობთ. დიფსომანია, ალკოჰოლური შიმშილი, სპირტიანი სასმელის ბოროტად გამოყენება. ყველაფერმა ერთად ასაკში განსაკუთრებით იჩინა თავი. უკანასკნელ წლებში გალაქტიონი სულ უფრო დიდ დროს ატარებს საავადმყოფოში, თუმცა სტაციონარის მიღმა თავს ვერ ერევა, სასმელზე უარს ვერ ამბობს. ის დღეები საკმაოდ რთული და ძნელი გახლდათ. რო დაიწყებოდა ეს საოცარი პროცესი, ხედახა მგრძელდებოდა. შესვენება არ იყო. შემოვარდებოდა ჩემს პატარა ოთახში და მის შველენად არ ვკვდები. გავიქცევოდი მოვიტანდი არახლს. გადაკრავდა უხა გაშენა ღმერთმა გადავრჩი. ვითარება ყოველდღიურად მძიმდება. ვერავინი ფიქრებს, რომ სულ რაღაც 12 ოდე დღე გავიდა, რაც ვაკის რაიონის სამკურნალო კომბინეტში პოეტმა მკურნალობის სამკვირიანი კურსი დაასრულა. ძმიშვილმა ბიძა დაიყოლია და გეზი ნაცნობი მისამართისკენ აიღეს. დიდატრე ჩავსხდით, მანქანაში და გავსწრით. რომ მივახლობდი მეორე კორპუსს, მის გვერდით იყო ეს სამკურნალო კომბინეტი. გააჩერებ უნევშაბას. შენ ვინ გითხავს? კარეკე! და მივედით. ხშირად ვიგონებ ამ ფაქტს. სასაფლაო რომ არის, იმისი დუქანი იყო. გადმოვიდა დალია. ჩავიჭიქით მერე ისევ სხვა მანქანაში და გავსწრით რუსთაველის პროსპექტზე. თეატრის კვერცის შემახვალ სალონში პური ქონდა შეტანილი და გამოიტანა ეს. უკანასკნელი შეხვედრა სამედიცინო პერსონალთან ერთი დღით გადაიდო. ნოდარ ტაბიძე, 17 მარტი. გალაქტიონი ამ დილით ისე აგრესიული არ არის. თითქმის ყველაფერში მეთანხმება. ვაცმე უპალტოს და ვგრძნობ როგორ უკანკალებს ხელები. ასეთ დროს ერთადერთი საშველი არ აღია, მაგრამ დღეს არ შეიძლება. დღეს უნდა დავწვეთ. უბრად მოდის. მთელი გზა ისე გავიარეთ, ხმა არ ამოუღია. ავადობასთან ერთად ბოლო ჟამს თვითმკვლელობაზე ფიქრიც აეგვია და მისივე საცხოვრებელი სახლის პირველ სართულზე მდებარე სააფთიაქო სამართველოს ლაბორატორიაში საწამლავი ითხოვა. უარი უთხრეს. რესპუბლიკის პროკურორს ამხანაგ თოფურიძეს, საკონტროლო ანალიტიკური ლაბორატორიის თანამშრომლის ამხანაგ მიქაძის განმარტება. რამოდენიმე თვის წინა ჩემოიარა ჩვენთან. უჩიოდა, რომ აწუხებდა ჩვენი წამლების სუნი. შემდეგ მომმართა მე და მთხოვა რაიმე საწამლავი. მეც ავუხსენი, რომ ჩვენ საქმე არ გვაქვს შხამიან წამლებთან, რომ ჩვენ ანალიზს უკეთებთ მზა წამლებს, ხოლო რომ გვქონოდა შხამები, რანაირად მოგცემდით მეთქი ძვირფასო გალაქტიონ? მტკვარში ნახტომისგან გენიოსი შემთხვევითობა მიხსნა. გალაქტიონი თავიდანვე უცნაური პიროვნება იყო და მიდრეკელი თვითმკვლელობისაკენ. სიღმაწვილეშიც, სემინარიაში წავლის დროს კარბობჟავა დალია და თავის მოკლაუნდოდა და გადარჩა. მაშინ იყო ასეთ შემთხვევები მოსწავლეებს შორის. შემდეგ ჰქონდა შემთხვევა, გემით მიდიოდა სოხუმში და თვითონ წერს, რომ ვაპირებდი გემიდან გადავარდნილიყავი. მოსკოვიდან მოდიოდა მატარებლი და მატარების კარები გააღო გამცილებელმა, მოძრავი მატარებლის, და მაშინ აპირებდა იქიდან გადახტომას. მე დაიკეტა კარები და უკვე გვიან არის ამბობს თვითონ. და ეს მთელი ცხოვრება გაზდევდა გალაქტიონს, მაგრამ გალაქტიონმა ბოლომდე შეიკავა თავი და 59 წლამდე 68 წლის ვიდრე არ გახდა, თავი არ მოუკლავს. 17 მარტის
დილის 10 საათისთვის გალაქტიონი საავადმყოფოს პირველ სართულზე სავარძელში მოკალათდა და წამზომმაც დაიწყო მოლოდინის ათვლა. პალატაში განთავსება ჭიანურდება. ის უკვე 2 საათზე მეტია, რაც საავადმყოფოს ფოიეშია. ყველა პალატა დაკავებულია და თავისუფალი ადგილები არ არის. განსაკუთრებული პაციენტებისთვის განკუთვნილი, ეგრეთ წოდებული პალატა ლუქსი, თბილისის ცენტრალური უნივერმაღის დირექტორს დაუკავებია. გალაქტიონისთვის არავის ცალია. ბოლთას ცემს და პერიოდულად პრესას ეცნობა. გაზეთი კომუნისტი უწყება, რომ წერალსა და საზოგადო მოღვაწეს შალვა დადიანს თაწმინდის პანთეონში დაკრძალავენ. პოეტის მეგობარი 2-ოდე დღით ადრე, 15 მარტს, აქვე საავადმყოფოში გარდაიცვალა. ნეშთის გადასასვენებლად აქ ახლა სტუმრებს ელიან. დაახლოებით 12 საათისთვის საავადმყოფოში კონსტანტინე გამსახურდია. ირაკლი აბაშიძე, აკაკი ხორავა და ნიკოლოზ მუსხელიშვილი მოვიდნენ. უკანასკნელი შეხვედრა უფერული გამოდგა. უმრავლესობამ ხელი არ ჩამოართვა. ერთადერთი ირაკლი აბაშიძე მოვიდა და კითხა, როგორ ბრძანდებით ბატონო გალაქტიონ? სხვა არ მოხვდა. გრიპი სამიკო გრიპი მოხვდა და მოშინდა ხარ გრიპი მოხსმეტერებია. გაურბოდა თქმასი მისას, რომ ალკოგოლი იყო. კონსტანტინე გამსახურდია. გალაქტიონმა დამინახა თუ არა წამოდგა კოცნა მომინდომა, მე მას არ ვაკოცე. ხელი ჩამოვართვი და ცივად გავეყარე. შემეშინდა საუბარი არ გამიბასმეთქი. 17 მარტი სანანებლად მთელი ცხოვრების მანძილზე დამრჩა. კონსტანტინესა და გალაქტიონს ახლო ურთიერთობა ჰქონდა ძერ კიდევ ადრეულ პერიოდში. მაგრამ არ შეიძლებოდა ორი გენდიოს ერთად ყოფილიყო. დაახლოებით პირველი საათი იქნებოდა, როცა მეოთხე სართულზე, ორადგილიან პალატაში მესამე საწოლი დადგეს. პალატა ნომერი 7. გალაქტიონს უთხრეს: მობრძანდით, შეიძლება რომ დაწვეთ. მაგრამ ის არ ადგა სავარძელიდან. დიდხანს იჯდა იქ, მერე ადგა, გაისეირნა, გამოისეირნა, მერე პალატაში შეიხედა და ისევ გარეთ გამოვიდა. ბოლოს დერეფანში გაჩერდა და ფანჯარაში იყურებოდა. მედია ჩახუნაშვილი, ექთანი. გალაქტიონმა პაციენტისთვის განკუთვნილი სტანდარტული ხალათი მოირგო. სამოსი ნოდარს შინ გაატანა და დაემშვიდობა. ნოდარ ტაბიძე. გალაქტიონი მხარზე მადებს ხელს და მკოცნის. მუთხარი, აბა წავედი ხვალ 12 საათზე აქ ვიქნები. უამრავ დავალებას მაძლევს. ჭავჭავაძის ქუჩაზე მიხვალ და მემანქანემ ბეჭდავს წიგნის ნაწილს გამოართმევ. შემდეგ გამომცემლობაში შეივლი და ელიზბარ უბილავასთან იკითხავ, როგორაა საქმე. არ დაგავიწყდეს, რომ მოხვალ ვეფხის ტყაოსანი წამომიღე. აბა შენიცი, როგორ მიაქცევ ჩემ წიგნს ყურადღებას? 2 საათისთვის სავალდებულო სამედიცინო ანკეტა გაიხსნა. პოეტი განყოფილების გამგემდა მკურნალმა ექიმმა გასინჯეს. დიაგნოზი: ჰიპერტონია და ათეროსკლეროზი. უკანასკნელ საათებს გალაქტიონი საავადმყოფოს ფოიეში ატარებს. პალატაში არ შედის. სამედიცინო პერსონალს ებააცება, ხაზგასმულად ყურადღებიანია და მოკრძალებული. წყნარი საათი დაიწყო. ექიმები წამზადდნენ, პაციენტები ისვენებდნენ. მეოთხე საათი იწყებოდა, როცა ის მორიგე ექიმა სუსანა არაქელოვამ გასინჯა. სუსანა არაქელოვა სულ ღიმილით მელაპარაკებოდა თავაზიანად. არავითარი განსაკუთრებული მე მისთვის არ შემინიშნავს. გასინჯვის შემდეგ შევპირდი, რომ საღამოს კიდევ ვინახულებდი. შემდეგ მესამე სართულზე დავბრუნდი.
ცოტა ხნის შემდეგ სკამი აიღო და აივანზე გასვლა დააპირა. მედიცინის დამ ურჩია, რომ აივანი სველია და გასვლა არ ღირს. თუ გნებავთ, კარებს გავაღებ და აქვე დაბრძანდითო. გაუღიმა და ეთანხმა სკამი დადგა და დერეფანში გაისეინა. ექვსის ნახევარზე გალაქტიონს ნაცნობი მწერალი ვლადიმერ მაჭავარიანი შეხვდა. ის თერაპიულ განყოფილებაში მკურნალობდა. მწერალმა ლექსების წასაკითხად პოეტი მესამე სართულზე მიიწვია. გალაქტიონს უარი არ უთქვამს, თუმცა მოგვიანებით შეხვედრას დაპირდა. ვახტანგ ჯავახაძე კვლავ ბოლთას ცემდა და უკვე ისე მძიმე თხნეშოდა, რომ მახლობელ პალატაში ერთი ახალგაზრდა კაცის ყურადღება მიიპყრო. ის წიგნს კითხულობდა, იცნო ვინც წუხდა კარებს იქით, მაგრამ ყოყმანობდა, გამბედაობა თუ სითამამე არ იყო, გასულიყო და გასაუბრებოდა. ხალათის ჯიბეში თავის განუყრელ უბის წიგნაკთან და ფანქრის ნამლევთან ერთად ერთი კოლოფი რეკორდი და სამი კოლოფი ასანთი ედო. კოლოფში ექვსი ღერი პაპიროსი ეწყო. სამის მოწევა მოასწრო. ნამწოვები იმავე კოლოფში ჩააბრუნა. წამზომი არასრულ 6 საათს ითვლიდა. გალაქტიონი განყოფილების გამგის კაბინეტში უკანასკნელად შევიდა და მიხურა კარი. მოსის კი არ გონია, რომ ფანჯრიდან ხტება მესამე სართულიდან. მას გონია, რომ ზღვაში უნდა შეცურდეს. გამოაღო ფანჯარა. ავიდა სკამზე. გასავლელი დარჩა 13 მეტრი. დღეს უნდა გადავარდე. თორემ ცუდ ხასიათზე ვარ. დღეს უსათუოდ. ოლი, მე აქ მალე საღამოს გავმართავ. საღამოს დიდებულად მოვაწყო, ფული შემოვა. რა ამინდებია, რომ იცოდე, ზაფხულია პირდაპირ. შეიძლება იების მოკრეფა. თუ მოვკრიფე, მოგიტან უსათუოდ. ჩემს საღამოზე მომიტანებენ ყვავილებს, ვინ იცის. მითხარი გიყვარ ვარცველებურად, მე მგონია არა. ჩემგვარი კაციგანა შეიძლება ვინმე უყვარდეს. დადებითად ძლიერი ჩემში არაფერი არ არის. ჩემი საღამო საცოდავად ჩატარდა. არავინ არ მოვიდა. მრცხვენია პირდაპირ. ჩემზე ძალიან ბევრს მიფიქრებ. ნუ დამივიწყე. მე მთელ დედამიწას დუელში ვიწვევ. ვნახოთ რა იქნება. ვნახოთ.